ვითარება საკმაოდ მძიმეა. საკმაოდ მძიმე ვითარება, იმიტომ რომ ჩვენ დღენახევარია რაც მუშაობთ, შტაბი გაიხსნა 200-ზე მეტი მარტო რამოდენიმე საათში 200-ზე მეტი ზარი მივიღეთ ჩვენ ხელხაზზე. ამ ზარების ანალიზს ვაკეთებთ, რა არის სასწრაფო, რა შეიძლება მოიცადოს და დღესვე უკვე რამოდენიმე ბევრი გასვლა ქონდა, მივაწოდეთ მედიკამენტები, მივაწოდეთ საკვები, სადაც შეგვეძლო, სადაც შეიძლება მიწოდება და გზა გვაძლევს საშუალებას. ასევე აეხლაც ჯგუფი მუშაობს, რომელიც ეხმარება ეზოს გათობლაში, ეზოს დასუფთავებში, იმიტომ რომ სახლიდან ვერ გამოდის მოხუცი ადამიანი, რომ ჭიშკრამდე მივიდეს. აი ეს რაც გავაკეთეთ პრაქტიკულად დღენახევარში და მაგრამ ძირითადი პრობლემა რასაც ვხედავთ, ეს არის ის, რომ გზების პრობლემაა. ვერ მივდივართ იქ, იმიტომ რომ იქ მაღალ გამოვლენებში მანქანა ვერ გადის. იქ თუ არ იქნება მძიმე სპეცტექნიკა მისული და გზას არ გაასუფთავებს, მაშინ ჩვენ ვერ მივალთ ადამიანებზე. რა არის ძირითადი პრობლემა? რა არის ძირითადი ამოცანა? ეს არის ადამიანის სიცოცხლე. ეხლა არ არის ის დრო, რომ ვინ არის მართალი, ვინ სად დაუშვა შეცდომა. არა, ეხლა ამოცანაა, რომ ადამიანი შიმშილით არ მოკვდეს. იმიტომ ჯანმრთელობა არ დაუზიანდეს და შეიძლება არ მოკვდეს, რომ წამალი არ იყოს დროზე მიწოდებული, ან დროულად საავტობუსში არ იყოს ჩამოყვანილი. ეს არის გზები, ჩახერგილი თოვლით გზები. ამიტომაც მამუკა ხაზარაძის იდეა იყო დღეს გაჩნდა, რომ მივაწოდეთ რას ვაკეთებ, რომ მძიმე ტექნიკა, ვიქირავთ მძიმე ტექნიკა და ერთი უკვე ჩამოსულია, უკვე ჩამოვიდა ოზურგეთში და დავეხმაროთ, თიხაც ხალხს ხელისუფლებას დავარქვათ, ესე დავეხმაროთ, რომ დროულად გზები იყოს გაწმენდილი და მიმოსვლა, მიწოდება ამ ხალხის გამოსვლა შესაბამის ჩაკეტილ სოფლებიდან გახდეს შესაძლებელი. და კიდევ ჩამოვა მძიმე ტექნიკა, უკვე მოლაპარაკებები გვაქვს და ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვეხმაურა, ვისაც აყავს მძიმე ტექნიკა, გამოგვეხმაურა, ხარდაჭერა და შესაბამისი დახმარება. ამიტომაც აქ ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება სწრაფად, ეს სტიქია, ეს ეკოლოგიური კატასტროფაა, ესეც რო ვთქვათ. ეს არის პრობლემა, რომლის გადაჭრასაც ეხლა აჭრობა და ვაჭრუკანობაში მე რა მაგარი ვარ, შენ რა მაგარი ხარ, ამის დრო არ არის. ამოცანა არის, რომ ადამიანებს დავეხმაროთ და აი ამ დღენახევრის განმავლობაში კიდევ ამ ჩვენი ამ ცენტრის ირგვლივ რაღაცა საკოორდინაციო შეიქმნა, რამოდენიმე ჯგუფმა მოხალისეების მოგვაკითხა, მოიტანა დახმარება, საკვები, powerbank-ები, ძალიან ბევრი დახმარება და ჩვენ ვაძლევთ შესაბამისად მისამართებს, სად უნდა მივიდეთ, თქვა, მიიტანონ, სად სჭირდებათ დახმარება, სად ეზოა. ბატონ, არის თუ არა ადგილები და ლოკაციები, ჩვენ გადაცემა დავიწყეთ, ვაჩვენეთ ვიდეო, სადაც მოხალისე ამბობდა, რომ მაგალითად იქო, სადაც მე ვიმყოფები, არ გამოჩენილა არც მძიმე ტექნიკა, არც ხელისუფლების წარმომადგენელი, არც მოხალისეები, იმიტომ რომ შეუძლებელია ხო ყველგან მოხვდეს ადამიანი. რამდენ ბევრია, როგორ ფიქრობთ, ასეთი ადგილი, რომელიც მოწყვეტილია გარე სამყაროს, რომლის შესახებ ჩვენ არც ვყვებით, იმიტომ რომ არ ვიცით. ინფორმაციაც კი არ გვაქვს. ბევრია თუ არა ასეთი სახლები, ასეთი ადგილები, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ, ხო, თოვლის საფარი, რომელიც სახურავზე დევს, არის გრევის საშიშროებაც ამავდროულად. არა მარტო კიდევ ამ სოფლებში, აი ახლა ჩვენ დღეს რამოდენიმე სოფელში ვიყავით, მაგრამ თვითონ ოზურგეთში გადაადგილება არის ძალიან რთული. ძალიან რთულია, ისე რომ სასწრაფოდ ოზურგეთში ვერ დადის სასწრაფო და ექიმები მართლა გმირულად მუშაობენ. ჩემი ექიმები ეკნები, ჩემი დიდი მადლობა მათ, მაგრამ ოზურგეთში გაჩერდა სასწრაფო და ვერ მოძრაობდა და ჩვენ დავეხმარეთ. იმიტომ კი არა, ჩვენ დავეხმარეთ და კარგი საქმე გავაკეთეთ. ამიტომაც არის ბევრი სოფელია ესეთი, განსაკუთრებით მაღალმთაში, სადაც მისვლა პრაქტიკულად ჯერჯერობით შეუძლებელია. შეუძლებელია და კიდევ ამიტომაც არის საჭირო კოორდინირებული მუშაობა, ამიტომაც არის საჭირო ზუსტად მძიმე ტექნიკის დამატება, რომ სადაც მივალთ, სადაც მისასვლელია, რომ ადვილად მივიდეს, სასწრაფო დახმარება იქნება, საკვების მიწოდება თუ მედიკამენტის მიწოდება და ზუსტად აი ამ მოკლე პერიოდში ლელო ძლიერ საქართველოს ამ ჩვენმა შტაბმა
საკმაოდ ბევრი საქმე უკვე გავაკეთეთ და ხვალიდან უფრო აქტიურად და ყოველდღიურად უფრო აქტიურად ვიმოქმედებთ, სანამ ეს პრობლემა გურიის რეგიონში არ მოიხსნა. მადლობა ძალიან დიდი